ეროვნული თანხმობის პლატფორმა. ლელოში უნდა შევიკრიბოთ ყველა და შევთანხმდეთ, როგორი საქართველო გვინდა ჩვენ ხვალ. რას უნდა მივახციოთ, როგორ უნდა მივახციოთ? აი სწორედ ამ პროცესს ვაკეთებთ ახლა ჩვენ. ჩვენ ერთმანეთს არ ვიცნობთ აქამდე, მაგრამ ჩვენ დღეს ერთად ვართ. იმიტომ რომ ჩვენ გაგვეერთიანა საქართველოს მშენებლობის იდეამ. ჩვენ გაგვეერთიანა ცვლილების იდეამ და ეს პროცესი გაგრძელდება მანამ, სანამ ყველა ჩვენი საზოგადოებრივი, პოლიტიკური, ეკონომიკური ცხოვრების ყველა სფეროს არ შევეხებით. ყველა ადამიანს არ გავერთიანებთ.